მაგისტრალებს როგორ ვთქვით ეს მშვიდწამალა და დღეს ჩვენ გადავიღებთ თამბალგამ. ხო მეგობრებო, როგორც გახსოვთ, ითხარით აქ 25 გამოწერამდე თუ ავალთ, დიდით სპუკი ქრისმასურს და ნახეთ ზუსტად მაგის შემდეგ რა გამოვიდა აქ. აუცილებლად გამოიწერეთ არხი და ამასაც გავხსნით თოი ქრისმასურს. ნახეთ. Approach showing all new epitomid skins. Karki. Simon skins. Kai. What do you have to Common orbitary. Midi. Kai Arab. ხო როგორც ცით აქ გვექნება box of paint-ი და ამიტომაც გამოიწეთ არხი აუცილებლად. და ლაიქით შეირეო და გააქტივეთ წერსხილა, კიდევ არ გამოგჩეთ ჩემი შემდეგი ვიდეოები. კი დავიწყოთ თამაში. ხო ხმაზე თუ მეტყობა სადა გაცივული ვარ როგორც ცით. ნამდვილად ეს ბოლოში შეხდი. Private Pash. Sure, a bit in me with it. Ну да, მაგრამ კარგად მივიწე. რეჟა არ გავრის კი აბეთ კით შეხტომით თორე ძალიან საში იქნება იმედია თუ პარვაში მოხვდეთ Canon card. Ага, нам гони гагуцерзес, мам майц нахт. Ис умартлебс. Ак, ერთი გამართლება. Ах. ერთი цама. მოიცავთ ახლა მოდის. რა გქონდათ? არა, არ დაგვიმართლა ნახტად. ჯანდაბა, კარგით, დაგმუნდებით შემდეგი რაუნდიდან. აი, გუნდით. დაიბოთ ფაში ისა პირველი. კარგი. დაველოდოთ შევით. წავედი, წავედი. აქ მარტო მივიდივარ მე. მაგრამ ამას სიმათ ერთად ჯობია ხოლმე წასვლა მეთქი ვიფიქრე. უფრო მალე წავალთ ქოესრი, მაგრამ პირიქით მოხდა. ხა შეიძლება საერთოდ ჩემას რომ კიდეც. ოუ, რა ცუდად წავედი. არა, ისე დაწყობია 100-იანი. ნიშანი უკვე შევიდნე, ვაი მე რამ გამწარად. ზეა წავაკეთე. კარგი, დაგიბრუნებით შემდეგი რაუნდიდან.
მეგობრებო, რაც გაბა გადაწყვეტ, შემდეგი რაუნდი დაგვერ და გეგმით ამისთვის ბოდიში. ამიტომაც დავიწყებ თამაში. წავედით. არანაირი ქვა არ მოვიდა. აქ რაც უნდა გადავხდე. აქ წავედით. აქ რაც უნდა შევარდით. ეს არ ამგონია მოვიგოთ. ეს რა იყო? დაწერეთ კომენტარებში თუ ეგეთი რაღაც მოგსვლიათ როდისმე. კიდეში გავიარე ფაქტიურად. და იმედია მე 16-შიც გავალ. რა ყველაზე უბედობა მჭირს. კარგი, დაგიბრუნდებით შემდეგი რაუნდიდან. დაგიბრუნდით მეგობრებო. და შემდეგი არის ჰამბოს რაუნდი. აქ ვაიმე, მე ზიზღება, როცა ყველა ერთად იტენებს რაღაც. ანახეთ რა გულს. აი უბედობა რო გჭირს. რა თუ ვერ გადავხდი? ამას ხონა. კარგი, მეგობრებო, აქ დაიბრუნდებით. იმედია მოგეწონათ ვიდეო. არ გვიმართლებს რატომ რაღაც დღეს. და ლაიქეთ ვიდეო, გამოიწეთ არხი და გააქტივეთ ჯერ ზღელაკი. აბა, აბა, ჰერა, აბა, ჰუ. Peace.